ბათუმის რუსთავისი და მესტიის შემდეგ იუსტიციის სახლი ქუთაისშიც გაიხსნება. თანამედროვე არქიტექტურული ტენდენციები დაპროექტებული შენობის მოპირკეთება დღეს დასრულდა და ოფიციალური პრეზენტაცია 18 საათზეა დაგეგმილი. ქუთაისის ახალ უბანში იუსტიციის ახალი სახლი პარლამენტის შენობის გვერდით 5000 კვადრატულ მეტრ ფართობზე განთავსდება. შენობა ქართულმა არქიტექტორებმა დააპროექტეს, ინტერიერზე კი ამერიკულმა კომპანიას სენტეო მიზრუნა. იუსტიციის სახლში განთავსდება პროკურატურის იმერეთის რეგიონალური ოფისი და ქორწინების სახლიც. ნებისმიერ მაცხოვრებელ შეიძლება მოვიდეს და 250-ზე მეტი სერვისი მიიღოს სწორედ აი ამ ოფისში ძალიან გამარტივებული წესით. დღეს კი 6 საათზე პრეზიდენტი გახსნის ამ ოფისს, შემდეგ უკვე გვექნება კონცერტი ადგილობრივი მოსახლეობისთვის და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, ბემზადები და მზადვართ უკვე იმისათვის, რომ ყველა მოქალაქე, ვინც ჩვენთან მოვა, იყოს კმაყოფილი ჩვენი მომსახურებით. ეს უპრეცედენტო და რევოლუციური პროექტია მოქალაქეთა მომსახურების სფეროში. არც ერთ ქვეყანას მსგავსი პროექტი ჯერ არ განუხორციელებია. აქ ყველაფერია შექმნილი იმისათვის, რომ მოქალაქეებს სწრაფად და ეფექტურად მოემსახურონ. შენობა რამდენიმე მონაკვეთადაა დაყოფილი და ერთ სივრცეში მოქალაქეს სხვადასხვა სახის მომსახურების მიღება მოკლე დროში შეუძლია.